ბელიაშვილის და ბოხუას კვეთა კაფე აპეტისიმო და აქაც ძალიან ბევრი კომპანიის თანამშრომელი ლანჯზე მოდის და რა თქმა უნდა ყველა საინტერესებს შეიძლება თუ არა აქ ჭამა. ძალიან გემრიელად კი მიირთმევენ, არ გვინდა ახლა კადრში ვერ მოვახვედრებთ მომხმარებელს, მაგრამ დამიჯერეთ სიტყვაზე, რომ ზოგი კოქტეილს სვამს, ზოგი პასტას მიირთმევს, ზოგიც კი პიცას ელოდება. შეფი ვინ არის? თქვენი სახელი? ბატონო დავით. დიდათ არ მოგაცდენთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტუმარი გყავთ. მაგრამ ზოგჯერ კითხვები მექნება, ხო, თქვენთან? კარგით, გავაგრძელოთ. Ну, ეხა რასაც უყურებ, ვადები. მანდა მაინც ვადებს არ აკრავთ. ბატონ დავით, რას ეხშირი წმინდავთ? ნახეთ, რო წვეთავს, აი პირდაპირ, ნახეთ, ხორცი იწובה და ზევიდან რა არის? კონდენსატი. კედლებს რას ეხშირი წმინდავთ? სანიტარული დღე რას ეხშირი ტკარდება? კვირაში ერთხელ. და რო არ ყოფნის? მაშინ მოუმატებ. მოუმატებ, პირობას მაძლევთ. აუცილებლად. ჩამჩა და კავზებიც ბინძურდება, იმიტომ რომ აი კედელის მდგომარეობა შეხედეთ და მიხვდებით, იქაც წვეთავს კონდენსატი, აი აქაც შევიხედოთ. აი მე. ბატონო დავით, გავწმინდოთ, სასწრაფოდ. სასწრაფოდ. იატაკი დაგებული კარგია, მაგრამ მოსაწესრიგებელია ყველა ვარიანტი. ეხლა ცხელი პერიოდია, მაგრამ ეს არ გვამართლებს. სამაგიერო დაფები ნახეთ, რა სუფთა და რა კარგ მდგომარეობაშია. კილო და პროდუქცია ერთად არ უნდა იყოს, აი რაღაცნაირად გავმიჯნოთ. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. აი კედლის აშკარად პრობლემებია და იმედია გაწმინდავენ და დარწმუნებული ვარო ასეც იქნება. პური კონტეინერშია, ხომის მოსაზელი და სლაისერი იხმარება. კუთხეები დასუფთავებულია, სხვათაშორის აი ნახეთ კუთხეები უფრო სუფთაა ვიდრე შუა ტერიტორია, იმიტომ რომ ეტყობა პროდუქცია ეხლა მიიღეს. შევიხედოთ მაცივარში. მაცივარში პროდუქცია დასტიკერებული არის. დასტიკერებული გაყინული პროდუქცია, ეს უფრო ალბათ საყინულია. კი ბატონო, საყინულია. მაგრამ ყველა უნდა იყოს დასტიკერებული აბსოლუტურად. აი, სადღაც არის სტიკერი და სადღაც ამძვრალია და სადღაც საერთოდ არ არის აღრიცხვა და აბსოლუტურად ყველა კონტეინერი უნდა იყოს თავდახურული. პატარა მყუდრო კაფეა. იტალიური სამზარეულო გაქვს თუ ალბათ აპეტისიმო, ეგრევე რაღაც იტალიური გახსენდება, ხო? პიცას ამზადებთ? კი ბატონო. პიცა იტალიური სხვადასხვა კერძი, ორცხობილა, ну, რა თქმა უნდა, ყავა, ჩაი და ასე შემდეგ. და აგერ აღმოვაჩინეთ ჩვენი გულშემატკივარი, რომელიც გვიყურებს, შე რა ქვია? ბექა. ბექა. გვიყურებს სახალხო კონტროლს? ალბათ ძალიან მოწესრიგებული ხარ. სკოლაში რომ მოდიხარ, ეუბნებით, აბა აქ სად არის, რატო არ არის გაწმენდილი? საპონი რატო არ არის საპირფარეშოში? ხდება ესე? ძალიან კარგი, ძალიან მიხარია, როდესაც ხედავ ესეთ თაობას, მოწესრიგებულს, რომელსაც უყვარს სისუფთავე, რომლებიც იცავენ ჰიგიენას და იციან, რომ საპირფარეშოში რო შეხვალ, იქ საპონი უნდა დაგხვდეს. პატარა კაფეა და აქ დიდათ ვერაფერს ვერ გაჩვენებთ. ძირითადად ეზოში შედან სტუმრები და მიირთმევენ სხვადასხვა კერძებს. შეგახსენებთ, ჩვენ ვართ აპეტისიმოში, ეს არის იტალიური კაფე ბოხუას და ბელიაშვილის კვეთას. დასტიკერება უნდა იყოს აუცილებლად ნებისმიერ პროდუქციაზე, მით უმეტეს ხორცზე. მაგრამ როგორც შეფმა მითხრა, ერთი დღის ნორმას ვაკეთებთ, მაგრამ ჩემთვის ეს აბსოლუტურად არაფრის მთქმელი არ არის, არც ჩემთვის და არც მაკონტროლებლისთვის. აი აქ ნახოთ, აი აქ არის გამზადებული სოუსები, სოუსებს აქ ამზადებენ, გამზადებულია, დაჭრილია ალბათ პიცისთვის და სხვადასხვა რამისთვის ძეხვი, ძეხვზეც უნდა იყოს გადატანილი აუცილებლად ეტიკეტი. დანარჩენი მაცივარი სუფთა და ტილო მინდა, თუ შეიძლება ეს რო იყოს, ახლა სველი უფრო გამოჩდება. აი ქულერის გავწმინდოთ ხო პერიოდულად. დანარჩენი მაცივარი სუფთა უყურებთ, რეზინებიც გასუფთავებულია.
აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგებულია. მე პირადად დავამატებდი თაროებს, იმიტომ რომ აი ეს ადგილი არ უნდა იკარგებოდეს და მეტო არო რა ყოფნით ადგილი და ზევით გადავიტანდი პროდუქციას, თუ კი არა გაქვთ სხვა ტერიტორია და შრალი საწყობი. წერი მოწესრიგებულია, კედლები მოწესრიგებულია გარდა გასქურისა, სადაც აი მაქსიმალურად ხდება დატვირთვა იქ, ნუ ვერ უკლავდებიან და მესმის მათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი არის შემოსული და მივესალმები, ანუ ეს იმაზე მეტყველებს, რომ საკვები გემრიელია. რაც არ მომწონს და რასაც ვეწინააღმდეგები, კარგია, რომ გამიჯნულია და პლასტმასებს ალკე ინახავენ, მაგრამ აბსოლუტურად ყველგან იყოს სავსე კალათები, ნაგვით არ შეიძლება. კანონი გვავალდებულებს 2/3-ით, როგორც კი გაივსება, ნაგავი უნდა გავიტანოთ. დანარჩენი პრინციპში აი ესეთი ცხელი პერიოდისთვის მაინც დადებითად ვაფასებ ობიექტს, თუმცა აი ბევრი ნიუანსია, მაგრამ გაძლევთ. ცოტა მიკერძოებული ვიქნები, ვინაიდან ახალგაზრდები არიან და პატივს მიხარი ახალგაზრდები, რომ შრომობენ და აკეთებენ თავის საქმეს და მით უმეტეს როდესაც უყვართ, ამიტომ დადებით შეფასებას გაძლევთ, ოღონ აუცილებლად დავბრუნდები და უფრო მკაცრი ვიქნები.